გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მივდივართ ცოტა ისეთი უცნაური და განსხვავებული მანქანის სანახავად და სავარაუდოდ ალბათ საყიდლად. Tu raze maqs saubari, ratom aris es mankana ganskhovebuli da rato utsnauri getqvit, araferi gansakutrebuli, tumtsa ganskhovebuli da utsnauri imkhriv, rom avtomobili aris sakmao dzveli, zaan iseti dzvelia, qoveldghiuri gamoqenebistvis, saciro avtomobilistvis, aris 99-iani da araferi gansakutrebuli, ubralo cheulebrivi mankana Renault Clio. Ხოლო კიდევ მეორე უცნაური რაღაც რაც აქვს ამ ავტომობილს ის რომ ამდენი წლის მანქანას გარბენი აქვს მხოლოდ და მხოლოდ 40000 კილომეტრი გარბენი. ამ მანქანაში არაფერი დასაინტერესებელი არ არის, თუმცა ჩემთვის ყოველთვის საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანია ხოლმე, როდესაც გარბენი ასე ცოტაა და ინტერესით ვარ ასეთი მანქანის მიერ, განწყობილი არა აქვს მნიშვნელობა რა ფირმის იქნება და რა მოდელის ავტომობილია. მოდით ახლა უცებ გაჩვენებთ, შემდეგ კი მაგვიანდება და უნდა დავიძრა რომ დროზე მივიდე ამ ადამიანთან როგორც შეუთანხმდი ისე. ეხლავე გაჩვენებთ თუ რა ავტომობილზე მაქვს საუბარი. როგორც გითხარით, ასე ძველი მოდელის 99-იანი, ეს არ არის ასე რა ვთქვათ რესტაილინგი მოდელი ვითრა შემდეგი, ან არამედ ძალიან ისეთი ძველი მოდელი 99-იანი, როგორც ხედავთ, აქ რატომღაც ფოკუსირებას არაკეთებს. 40000 კილომეტრი აქვს მხოლოდ და მხოლოდ ავტომობილს გავლილი. ტექდათვალიერებაც აქვს და ეხლავე მოდით უცებ სურათები გაჩვენოთ. დაახლოებით აი ასე გამოიყურება ეს ავტომობილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემს კამერას ობიექტივი საკმაოდ სუფთა აქვს და გაწმენდილი აქვს, არ ვიცი რატომ არის ასე, ფოკუსირებას რატომ აკეთებს ასე ცუდად. არის აი ესეთი ავტომობილი, რომელსაც სურათებიდან არანაირი დეფექტი არ აქვს. ასევე აქაც კარგად ჩანს სპიდომეტრზე, რომ 40000 კილომეტრი აქვს გავლილი, შიგნით საკმაოდ სუფთად გამოიყურება, ძრავი საკმაოდ სუფთად გამოიყურება და რა პრობლემა აქვს ახლა ამ ავტომობილს, მითხრა რომ არ იქოქება და საკმაოდ ისე სასაცილო დეტალია, მაგრამ როგორც გახსოვთ ალბათ, როგორ გერმანიიდან ყოველთვის ამბობდნენ ხოლმე, რომ ექიმის მანქანა, მოხუცის მანქანა, მხოლოდ ცოტას დადიოდა და ასეთი რაღაც სისულელეები, ისე გამოდის ცოტა ამ ავტომობილზეც, რადგანაც წერია აქაც აღწერაშიც და რო ვესაუბრე, მითხრა ამ ადამიანმა, რომ მოხუცი ბებოს მანქანა არის, რომელიც ამჟამად ახლა ცხოვრობს უკვე მოხუცთა თავშესაფარში და ამიტომ უნდა ამ მანქანის გაყიდვა. რა პრობლემა აქვს ახლა ამ ავტომობილს? ამ ავტომობილს აქვს ასეთი პრობლემა, რომ არ იქოქება. აქ საკმაოდ კარგად ჩანს, რომ 40000 კილომეტრი აქვს და ასევე გამოცვლილი აქვს გამოცვლილი აქვს ასევე სადღაც 26000-ზე 10 წლის წინ ზუბჩატი რემენი ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მეუბნება რომ ალბათ გაწყდაო, იმიტომ რომ რა ძნელა ტრიალებს, მოკლედ რა იცის ახლა იმ რა სამბობს, მივიდეთ და ადგილზე ვნახოთ ყველაფერი. ერთი ძალიან ცუდი რაღაც რაც აქვს საერთოდ Renault-ს, Renault-ი შეიძლება სადღაც წახვიდეთ, ტექნიკურად ყველანაირად გამართული იყოთ და უკან ვეღარ დაბრუნდეს ის მანქანა და რაზე მაქვს საუბარი. ეს არის მობილაიზერის პრობლემა. ყველამ კარგად იცის რომ Renault-ს აქვს საშინელი მობილაიზერები, მწყობრიდან გამოდის და თუ კოდირება არ გაუკეთეთ და თუ არ მოხსენით ის მობილაიზერი, ანუ გასაღებიდან ჩიპს რომ არ კითხულობდეს ისე, შეიძლება საერთოდ ვეღარ დაქოქოთ ავტომობილი და დარჩეთ გზაში. მე ყველაზე ჩემთვის ცუდი იქნება თუ ეს პრობლემა იქნება ამ ავტომობილს, მაგრამ ცდად მაინც ღირს. მე მირჩევნია რომ გაწყვეტილი იყოს რემენი და ძრავი იყოს გასაკეთებელი, ну ჩემ შემთხვევაში ასეა, ვიდრე მობილაიზერის გადაპროგრამება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე პირადად ამას არ ვაკეთებ. აქვს ასევე ძველი ფარცოიკ ბრიფი და ფარცოიკ შაინი, აგერ როგორც ხედავთ, რაც საკმაოდ კარგია, რადგანაც იმას აღნიშნავს რომ მართლა ასეთი დიდი ხანია ეს ავტომობილი ერთი ადამიანის ხელში იმყოფება და მოკლედ მეტი არაფერი რა. 600 ევრო ადევს ფასი, როგორც ხედავთ. დანარჩენი რომ მივალთ ადგილზე ვნახოთ. მივდივართ დაახლოებით არა, ზუსტად 97 კილომეტრში.
12 საათსა და 20 წუთზე იქ უნდა ვიყო, ეხლა არის 12 საათი და 13 წუთი. Saat nachevarshi daakhlobit ikviknebit. Modit gaudget gzas, mividet da vnakhot am qinvashi da sitsiveshi rada pkhdeba ik. Sarebi mokces gaghos da shevkhedat. Moklet. Pirveli shekhedit dajqletili da momsvari archans goni. Shushats mtelia. Nasetqvari goni archans. Moklet daurekot ekhla da nakhot ra sitqis patroni. Მოკლედ მოვიყვანე მეგობრებო. აგერ უკვე გარაჟთან ჩამომყავს, სანამ ქვემოთ ჩამოვაგდებდეთ.
უცე შეგვიძლია ის შემოურბინოთ, გაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება. Arsat საერთოდ arsat არ აქვს ჟანგი, აბსოლუტურად. ყველაფერი სუფთა არის, ყველაფერი აბსოლუტურად სუფთაა. შიგნითაც აბსოლუტურად arsat არანაირი ჟანგის წერტილი არ აქვს. Და ძალიან დიდი პრობლემაა გერმანიაში. Sul თითქმის ახალი საბურავები უყენია, თითქმის ახალი 2020 წელში, 2020 წლიანია თვითონ რეზინა, ანუ საბურავი ქვემოდან არანაირი აბსოლუტურად ჟანგის წერტილი არაფერი არ აქვს. აი ასე გამოიყურება. ქვემოდან ზამბარები არც ისინი არ არის დაჟანგული. ეტყობა რომ გაკეთებულია მუხრუჭები, ვერცხლისფრად არის. თვითონ ეს სამაგრები, რაც შეუძლებელია რომ ასე შეინარჩუნოს ამდენი წლის განმავლობაში. ასევე მოდით აქეთ ამ ხრიდანაც ვნახოთ. აქედანაც იგივე მდგომარეობა არის, არსად ჟანგი არ არის, ქვემოდან ყველაფერი სუფთა. აი ასე. დანარჩენი ჩამოვიყვანოთ და საქმეში გამოჩდება უკვე რა და როგორ. შემოვაგორეთ მოკლედ ეს მანქანა აქეთ. შემოვაგორეთ კი არა, შემოვაგორე და უცებ კაპოტის გაღების დროს რა გვხვდება თვალში. ჯერ ის ვთქვათ, რას აკეთებს უცებ იქ, როდესაც ვცადე დაგოქვა. გასაღების გადატრიალების დროს დამჯდარია აკუმულატორი და ატრიალეს ძრავს, ძრავი თითქოს ტრიალეს, მაგრამ წამოქოქვის არანაირი მცდელობა არ არის და ძალიან უჭირს ძრავს ტრიალი. კაპოტის გაღების შემდეგ პირველი რას თვალში გვხვდება, შეხედეთ. რემენი, ჩაუნებრივი რემენი, არაზუჩატი, არამედ ეს გენერატორის არის დაპუტულივით, დაგლეჯილი, როგორც ხედავთ, ქვედა საერთოდ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ერთი წამით. მე ჩაუძღებ ისთან დაინახოთ თუ რა ზემო აქვს საუბარი. ქედან სამწუხაროდ არ ჩანს ერთი წამით ბოდიში. აი ეს ალბათ ხედავ, თუ რა მდგომარეობაში კმილებს საერთოდ არ აქვს უკვე რემენს. გადავარდნილია გვერდულად ასე დგას. დანარჩენი რეზინი და ძაფები თუ კაპრონი რაც აქვს, ყველაფერი ზედ არის დახვეული ამაზე. აი ალბათ ეხლა საკმაოდ კარგად ჩანს თუ რა ზემო აქვს საუბარი. მოდით ეხლა მე რას გავაკეთებით ზით. საერთოდ შევეცდები რომ გადავაგდო ეს რემენი, გადავაგდო რას ნიშნავს, ჩამოვაძრო. დავაერთო აკუმულატორი. თუ ცოტათ რა იქნება. ხო, რა თქმა უნდა, რომ არ დამავიწყდეს, თუ რა ღირდა ეს ავტომობილი და რა გადავიხადე მასში, გადავიხადე ზუსტად 530 ევრო. არ ვიცი ეს 30 რას ნიშნავდა, მაგრამ ასე იყო. ღირდა 530 და გადავიხადე 530. დანარჩენი კი ვნახოთ რა და როგორ იქნება. ესეც ასე. შეხედეთ მთლიანად, როგორც გითხარით, დახვეული იყო ეს რემენი ამაზე. ნახევარი მოგლეჯილი აქვს უკვე ყველაფერი რემენს და გენერატორის შკივზე აი ასე გველივით იყო დახვეული ზემოდან. აი ნახეთ, მთლიანად ასე იყო დახვეული ზემოდან. ჩვენ რადგანაც ამ რემენს საწი საერთოდ არ დავაყენებთ და თან კიდევ ამის გადაძრობა ეხლა უცე დროს წაგვართმევდა და საწვალებელი იქნებოდა, გადავჭერ. რადგანაც ამ წუთას არ უჭირდება ეს. არის მხოლოდ აკუმულატორის დასატენად. მოდით ეს დავაგდოთ აქ. აკუმულატორი ალბათ სავარაუდოდ მკვდარი არის, რადგანაც ბევრჯერ ატრიალეს. მოდით ცადოთ ატრიალება ისე. აკუმულატორი დამჯდარი არის. მოდით ავიღო მეორე აკუმულატორი და დავაერთოთ პერემიჩკებით. იმედი მაქვს რომ მოედო ეს საზიზღრავა. ხო ხო
მას პერემიჩკების და საერთებლად ეს პლუსი ცუდად აქვს გაკეთებული, ამიტომ ვიცებ დროებით სხვა აკუმულატორი ჩავაგდე შიგნით და ვცადოთ ახლა დაკოპვა. Ce-i mai frumos să acum le atoriți? Taci, da? Acumulatorii sta erte bishemdeg, da, mogle dar ana erișe de gergamo igo, tako cu istum steloba, mai țar da igo ca mancana, tumța, zalien, zalien, ucna uriare, si spacti romac, escola ferica da glegilia, da gace edilia, da remeni, ce dau da da, am uhrucev da se rot, cu atât zrau, stau ușli da trial și, tumța remni, tlien, moci erișemdeg, ca ori remeni, ca ni erau gurți hedaut, რომელიც უშლი და ის რემენი მთლიანად მოშორებულია, მაგრამ მაინც არ იქოქება. ძრავი ტრიალებს, ზოგჯერ უფრო იოლად, ზოგჯერ უფრო ძნელად, თუმცა უჭირს ტრიალი. Და რა ვიცი, ნახოთ რა იქნება, სხვა გამოსავალი არ რჩება, გარდა იმისა, რომ ჩავხედოთ შიგნით ამ ზუბჩატი რემენს, მოხსნათ აქედან და თვალიერებით, თითქოს ზედ არის დაგებული და გადამძვრალი არ არის, მაგრამ არ ვიცი, თუ არ გავხსენით, ისე ვერაფერს ვერ გავიგებთ, უნდა გავხსნათ, შევხედოთ, შეიძლება გაგლეჯილია და იქ შიგნით ტრიალებს, ედება რაღაცეებს და უშლის ძრავს ტრიალში ხელს. თუ, რა თქმა უნდა, გაგლეჯილია რემენი, რა უნდა ვქნათ, დარტყმული იქნება კლაპნებს და გადავხსნათ მთლიანი ზედა გალავკა და გავაკეთოთ. თუ არა, შევხედავთ მოკლედ რა და როგორ იქნება. მაგრამ, როგორც ვთქვი ისე, ძალიან უცნაურია, რომ ეს რემენი ჩვეულებრივი გაჭედილი იყო აქ. Da, ragaț, ისეთი უცნაური დამთხევა, მაგრამ არა უშავს დაშლის. Შემდეგ ნახავთ ყველაფერს. Დანარჩენი, ეხლა გადავხედე აქ უბრალოდ თუ რა მოყვება, რა საბუთები, ხედავთ რომ გაკეთებული აქვს. აი აქ თავის სერვის წიგში წერია, სერვის გაკეთებული აქვს 7000 კილომეტრზე, გაკეთებული აქვს 13000 კილომეტრზე, გაკეთებული აქვს 23000-ზე, 25000-ზე, 26000-ზე და 26-ზე გამოუცვალეს ზუბჩატი რემენი, ხოლო ამ წუთას, როგორც გითხარით, აქვს 40000 გავლილი. ასევე ბოლო, აქ ბევრი ფიქრები არის კიდევ, ბოლო რაც ვნახე, ეს არის გამოუცვალეს მანჯეტი, მარჯვენა კომბარის გამოუცვალეს, როგორც გითხარით, ევაკუატორზე, როცა იდგა, რომ ახალი სამაგრები ჩანს მეთქი უკან ამ უხრუჭების, გამოუცვალეს ორივე მხარეს უკან ცილინდრი, ასევე გამოუცვალეს სამუხრუჭე სითხე და გამოართვეს ბებოს 307 ევრო, აგერ წერია ეს ძველი ტექდათვალიერების საბუთები, როგორც ხედავთ, ძველი ფარცოიკ ბრიფი აქვს, ძველი ფარცოიკ შაინი აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი ხანია ერთი ადამიანის ხელშია, გვაქვს ასევე ახალი ტეგდათვალიერების საბუთი, რომელიც ივლისის 23-მდე ჯერ კიდევ აქტუალური არის და მოქმედებს. Და მოკლედ ნახოთ ამ ძველი 40000 გარბენიანი ავტომობილიდან რა გამოვა და თქვენ როგორ ფიქრობთ. საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ. მე მაინც გავაკეთებ, მაინც დავშლი და მაინც გავმართავ ჩემს აზრით, მაგრამ უბრალოდ ინტერესის გამო ვინ როგორ ფიქრობს, თუ რა ეჭირება ამ დროს, ხოლო როდესაც დავშლით, ნახავთ ისედაც. როგორც გითხარით, როგორც იქ ეწერა 26000-ზე გამოცულია ზუბჩატი რემენი და აქაც არის ამისი დამადასტურებელი საბუთი. Მე კი მეგობრებო, დღეს ამით დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. Კარგად ბრძანდებოდეთ.